Kartoliotnebis lideri Ayaray Sklevas kidev ertkhel gamoixmaurnen da tkves rom kleva iqo konkretuli miznisatvis. Martveli partiis tkmit gaqalbebuli klevis shedegebis mizani aris vitarebis ise tsarmochena titkos kartoliotnebas aqs radikalura chemtsirebuli reitingi, tumtsa am archevnebma sapirispiro realoba achvena. Rodesats chveni shedegebi khmebshi არის რადიკალურად გაზრდილი და თქვენ ნახეთ რა მხოლოდ 21 წელს მიღებულ შედეგებსა და ახლა ამარჩევნებში მიღებულ შედეგებს შორის ეს ყველაფერი არის იმის ძალიან კაფიო მტკიცებულება რომ ჩვენი რეიტინგი არის მნიშვნელოვნად გაზრდილი რაც ნიშნავს იმას რომ ქართულ საზოგადოებას მოსწონს ის საერთო პოლიტიკა რომელიც წარმოებს დღეს ჩვენს ქვეყანაში სწორედ ეს განაპირობებს ხარდაჯერის ზრდას ნუ ასეთ პირობებში ხედავთ გაყალბებულ კლევის შედეგებს რაც არის ერთი მხრივ ну самцхарва дасанания მეორე ხრივ რა თქმა უნდა ეს ყველაფერი გვაძლევს დასკვნების გამოტანის საშუალებას კონკრეტული გაყალბება ხორციელდება კონკრეტული მიზნი ერთ-ერთი მიზანია ვითარების ისე წარმოჩენა რომ თითქოს ქართული ოსნება არის სხვაგან და ხალხი არის სხვაგან თქვენ არაერთხელ გახსოვთ ინდიაის აირაის მიერ გამოცხადებული კვლევების შემდეგ ოპოზიციის აჟიოტაჟი სიხარული რომელიც მე რეიცლებოდა მათი გულისტკენით, როდესაც ხადებოდა უკვე არჩევნების შედეგები. რა თქმა უნდა, ასე იქნება 2024 წლის ოქტომბერშიც ყველა დაინახავს, რომ დობა, საზოგადოების დობა, ხალხის დობა არის სწორედ ქართული ოსნების ხარეს. ფინანსური არანაირი რესურსი არ დაზოგეს. სუსტად იცოდნენ, რომ რაღაც კამპანიის ფარგლებში, როდესაც მაგალითად აირაის რაღაც საოცრება უნდა დაედო და ეთქვა, რომ ქართული ოსნების რეიტინგი არის დრამატულად შემცირებული. Ამ დროს აღმოჩნდებოდა, რომ დრამატულად არის გაზრდილი, რაც არ უნდა გასაკვირი იყოს მათთვის, და ეს არაფერში არ აწყობდათ. ამიტომ მათი მხრიდან შეგვიძლია ვთქვათ, რომ პრაგმატული გათვლა იყო, იმიტომ რომ არჩევნების შედეგები პროცენტებში ასახული იქნებოდა მათთვის ძალიან დამაზიანებელი და აირაის კვლევა კიდევ უფრო სასაცილო გახდებოდა. მაგრამ ჩვენ შეგვიძლია დღესაც ამის გარეშეც დავამტკიცოთ ციფრებით და ფაქტებით, რომ აირაის კვლევა, რაც იყო კონკრეტული მიზნისათვის, იყო არამხოლოდ სასაცილო, არამედ ძალიან დიდი პრობლემა თავად ამ ორგანიზაციისათვის. მე ვურჩევდი მის ხელმძღვანელებს, მათ შორის ქონია ურთიერთობა ქართული წარმომადგენლობის ხელმძღვანელთან, რომ გადახედონ იმ გეგმებს, რა გეგმებსაც ისინი მიყვებიან, რომლის მიხედვითაც კაბინეტებში იწერება რაღაც კვლევები და არანაირ კვლევასთან ამას საერთო არ აქვს. გაყალბება სახეზია, ხელისგულზია აირაის მხრიდან და რეალურად დღეს მოხდა ამ ყველაფრის ლუსტრაცია, მათ შორის ამ ქვეყნის არაკეთილმოსურნეების გეგმების ლუსტრაცია.